მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. როგორ იქნება თქვენი სასიყვარულო ურთიერთობა უახლოეს დღეებში? როგორ წარიმართება, როგორ იქნება? ერთად იქნებით თუ არა? ვნახოთ აბა ამ ყველაფერზე რა ინფორმაცია იქნება ორაკულს. როგორ იქნება თქვენი სასიყვარულო ურთიერთობა კონკრეტულ ადამიანთან? ან და თუგინად აი ასე იყოს სათაური, როგორ იქნება, როგორ ხედავს ორაკული თქვენ სასიყვარულო აი სფეროს, აი ამ პირად საკითხების სფეროს. თქვენთვის გაიშლება ორაკული, აი ეს მშვენიერი ორაკული. ეს სხვადასხვაგვარ ძალიან კეთილი ორაკული, იმიტომ რომ ყოველთვის ძალიან ისეთ პოზიტიურ ინფორმაციას იძლევა. ისე იგი, თქვენთვის იშლება ორაკული, აი ეს მშვენიერი დასტა. როგორ ხედავს თქვენ სასიყვარულო ურთიერთობას კონკრეტულ პიროვნებასთან? რა განვითარება ექნება ამ ურთიერთობას, როგორ განვითარდება მისი გრძნობები, როგორ ჩანს, როგორ ხედავს ორაკული თქვენს გრძნობებს, როგორ ხედავს ორაკული, რა პერსპექტივა ექნება ამ ურთიერთობას? ნახოთ აბა, შევეკითხოთ ორაკულს, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენი ხუთის ადამიანი ვიზიდას რეზონირდება ეს ინფორმაცია. როგორ ხედავს ეხლა ორაკული თქვენს ურთიერთობას? ნახოთ აბა. აქ ამოვიდა ძლიერი სქესის პიროვნება მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში, ათიანი კვერთხები. ათიანი კვერთხები და დაკავშირებულია ეს თქვენს სიახლოესთან, ამ პიროვნებასთან. ეს პიროვნება, აბა ვნახოთ, მისი გრძნობები, ჯერ ერთი არკანი იმდენს ვერაფერს ვერ მეუბნება. მისი გრძნობები ვნახოთ, გრძნობები, გარკვეული გრძნობები ჩანს აქ. აბა ვნახოთ, ეს ადამიანი ძალიან აქცევს ყურადღებას თუ საზოგადოება რა სიტყვის მასზე. ადამიანები, კონკრეტული ადამიანები, შეიძლება ოჯახის წევრები, შეიძლება თანამშრომლები და ზოგადად საერთოდ. აბა ვნახოთ, კიდევ შვიდიანის მონეტები. აქ ამოდის ბედნიერი არკანი. რაღაცას გაიგებთ, რაღაც კარგი ინფორმაციას გაიგებთ თქვენ ამ პიროვნებაზე. ნახეთ. პიროვნება, რომელიც ჩანს, როგორ იცით, აი თავის სიტყვის პატრონი. თუ გაბრაზდა მტრისას და ნუ თავარი არ გააბრაზოთ. ძალიან ადვილად შეუძლია ხაზის გადასმა ურთიერთობაზე და ძალიან ადვილად შეუძლია მას და კარგად გამოსდის გულგრილობა. თუ გულგრილი გახდა პიროვნების მიმართ, მორჩა, არაფერი არ ეშველება ამ ურთიერთობას. ამიტომ ეცადეთ, მოეფერეთ ამ პიროვნებას, გაუგეთ აი ეს ხასიათი. ნუ ესე ითხოვს ეს ადამიანი, მისი ხასიათი ითხოვს სულ მოფერებას და კოჭების გორებას. კოჭები უნდა უგოროთ სულ. აბა ვნახოთ ამ პიროვნების გრძნობა თქვენს მიმართ. ურთიერთობა, რომელიც საჭიროებს განახლებას. კი ბატონო, რაღაც არის საჭირო ამ ურთიერთობაში, აუცილებელიც არის განახლებაც და უფრო მეტი პოზიტივი, მეტი სინათლე რომ შეიტანოთ ამ ურთიერთობაში. მეტი სიყვარული, მეტი ყურადღება, ნუ რა ვიცი, როგორც გინდათ, აი თქვენ უკეთესად იცით მისი ხასიათი. რა მოსწონს, რა სიამოვნებს. წიგნი, გამოსახულია წიგნი, რომელშიც არის ის დაფარული ინფორმაცია, რომელიც თქვენ ჯერ არ იცით. და რომელიც შეიცავს ისეთ ნათელ ინფორმაციას, გასახარელ ინფორმაციას, რაც დაკავშირებულია თქვენს ერთად ყოფნასთან, ოჯახთან, თქვენს ერთად ყოფნასთან. აი
ჰარმონიულ ურთიერთობასთან არის დაკავშირებული. აი ეს ინფორმაცია თქვენ მოგერით. ჯერ არ იცით, მაგრამ მალე ნათელი გახდება თქვენთვის. ნახოთ ახლა მისი გრძნობები თქვენს მიმართ და მისი ინტერესი თქვენს მიმართ. თვითონ პიროვნება, როგორია, იცით, მძიმეა. მძიმე პიროვნება, მძიმე. ამ პიროვნებას სჭირდება წახალისება, ძალით გამხიარულება, რაღაც მოტივაციები სჭირდება, თქვენგან მოფერება სჭირდება, აი დათრგუნულია რაღაცნაირად, იცით. თითქოს ფსიქოლოგიური სეანსიც კარგი იქნებოდა მისთვის. რაღაც აი ესეთი სამკურნალო ფსიქოლოგიური სეანსი შეიძლება გადაღლილია. შეიძლება ერთფეროვანი ცხოვრებით დაიღალა, აი ესეც არის. დასვენება სჭირდება ამ პიროვნებას. ნახოთ ახლა მისი ნაბიჯები თქვენს მიმართ. მისი ნაბიჯები ამოვიდა საღამო დღის განმავლობაში, საღამო პერიოდი, საღამო საათებში ჩანს ეს პიროვნება. აბა ნახოთ რას იზავს. გეკნებათ საუბარი, შეხვედრა ამ პიროვნებასთან, აი გაჩვენებთ. საღამო საათებში გეკნებათ შეხვედრა, სასიყვარულო შეხვედრა, ძალიან კარგი შეხვედრა. ინიციატორი მე მგონი თქვენ ხართ ამ შეხვედრის. იცით როგორი ურთიერთობა, სადაც მოითხოვს ეს ურთიერთობა, აი ქალისგან აქტივობას, იცით. ქალმა უნდა იაქტიუროს. კაცი არ არის აქტიური, უფრო პესიმისტია, უფრო ჩაშვებულია, უფრო დეპრესია ითრევს თითქოს რაღაცა. აი თქვენ რომ არიყოთ ასეთი მხიარული და ასეთი პოზიტიური ადამიანი, ხო? მე არ ვიცი, რა იშველებოდა ამ პიროვნებას, არ ვიცი. მოდი ვნახოთ თქვენი ურთი, არა, ჯერ ვნახოთ რა იცით. რამდენად მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა, ვნახოთ, შევხედოთ. რამდენად მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა. ოუ, როგორ მოსწონს თანაც, ნახეთ. სამყარო გიწყობთ ხელს, აი ძალიან გიწყობთ ხელს სამყარო. და ნახეთ ძირზე და წამოვიდა აი ეს თქვენ სიყვარულს, თქვენს ურთიერთობას. ძალიან უწყობს ხელს სამყარო ხელს, აი ნახეთ. შეხედეთ. შეგიძლიათ დაასკრინოთ ეს ორი არკანი თქვენს ურთიერთობასთან დაკავშირებით. მაგრამ კიდევ და კიდევ გეუბნებით, თქვენზე ბევრია დამოკიდებული, რომ ეს ადამიანი წამოყვეთ თქვენს ხასიათზე, თქვენს, როგორ გითხრათ, თქვენს დაკრულზე, თუნდაც კარგით, თქვენს დაკრულზე. ну რაღაცნაირად გაამხიაროთ ეს მეით, გაამხიაროთ და გამოიყვანოთ აი მძიმე ფიქრებიდან და წარსულშია ჩარჩენილი კიდევ. ძალიან ბევრს ფიქრობს რაღაც ყოფით საკითხებზე. იწგუნავს თავს, შეიძლება ითქვას, ზედმეტად. ზედმეტად იწგუნავს თავს. აბა ვნახოთ. ბუზაბობს, რა იშველება ამ ადამიანს, აბა ვნახოთ. რა უშველის და რა იშველება. ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, აბა ვნახოთ. გამოიდარებს. სიტუაცია ცოტა რაღაც რთულად ჩანს. ეს არ არის ბავშვი, ხო? ეს ბავშვი არ არის, რთულია მისი გადასწორება, მისი გადაკეთება რთული იქნება. ნამდვილად რთული იქნება. თქვენ თუ თქვენს თავზე აიღებთ მის აი ამ გადასხვაფერებას, მე არ ვიცი. მაშინ დიდი მადლიერი უნდა იყოს თქვენი თუ ამას გაიგებს. მისი ძიმე ხასიათები, რომელიც თქვენ უნდა გამოასწოროთ, ეს ძალიან ძნელი იქნება. როგორ ხედავს ამას ორაკული? მისი ძიმე ხასიათებს გამოასწორებს თქვენი ერთად ყოფნა, თქვენი ურთიერთობის გასერიოზულება, დაოჯახება, ბედნიერება და ყველაფერი კარგი, რაც არის დაკავშირებული ოჯახთან. იგი ამ ადამიანს, მე მგონი, მოთხოვნილება აქვს დაოჯახების, იცით. დაოჯახდეს მერე. თქვენც ეს არ გინდათ? აი ნახეთ. აი. თქვენი აქტივობა ჩანს.
თქვენი აქტივობა ჩანს, დიდი აქტივობა აი ამ სიტუაციაში და ოჯახებასთან. თქვენზე მოდის აი ლომის წილი თქვენს აქტივობაზე, რომ ეს ადამიანი რაღაცნაირად წამოიყონოთ პოზიტიურ პალასაზე. გესმით ხომ, რასაც ვამბობ? თორე ისე შეიძლება დარჩეს ეს პიროვნება, იცით, ბერბიჭად დარჩეს. ბერბიჭი ხო იცით რაც არის, აი როგორც ქალბატონებში არის გაუთხოვარი, ისე არის მამაკაცებში ბერბიჭი. აი ქალებში შინაბერას ეძახიან, შინაბერას. და მამაკაცებს, როცა ის ერჩებიან დასაოჯახებლები, ეძახიან ბერბიჭებს. ხო, აი თქვენ რომ არიყოთ, დარჩებოდა ეს ადამიანი მარტო. სიცოცხლის ბოლომდე. ამიტომ იაქტიურეთ. მისი აქტივობა არის ძალიან დაბალი. სტაგნაცია ფაქტიურად დაოჯახებასთან დაკავშირებით. პასუხისმგებლობის აღებაც უჭირს თავის თავზე, რამდენიცაც ოჯახს ჭირდება მამაკაცისგან, რა თქმა უნდა, მეტი პასუხისმგებლობა. ნახოთ აბა, როგორ გაამართლებს აი ეს თქვენი ერთად ყოფნა, აი ეს ტანდემი, ასე ვთქვათ, როგორ გაამართლებს თქვენი ერთად ყოფნა ოჯახის სიტუაციაში. მაგრა გაამართლებს, ამას შეხედეთ. შვილები, გამრავლება. შვილების ყოლით ეს ადამიანი გარდაიქმნება, ну ай радикалурат გეყოლებათ 2 3 შეიძლება 4 შვილი წავდეთ. იცით, ამის პარალელურად ძალიან კარგად ჩანს ფინანსური თქვენი მდგომარეობაც. როგორც აი დაოჯახების მერე ხელს გიმართავთ სამყარო, გვერდით გიდგათ. აი ნახეთ, სადიყო სამყარო. სამყარო სადიყო. ой, შემურიე. მოკლედ, აი ეს სამი არკანის საკმარისია იმისათვის, რომ შედგეს პროგრამა თქვენთვის, შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ ამ საკითხთან, ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, რომ ამ პროგრამამ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. შემოიტანოს ბედნიერება, სიუხვე, სიმრავლე ოჯახში, შვილების სკოლა, მშვიდობა და სიხარული. აი აქ, ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ ნამდვილ ჭირვეულის მორჯულებაზე. მამაკაცი, რომელიც ძალიან ჭირვეული ჩანს, აი ამ ინფორმაციის მიხედვით. თქვენ თვითონ მიხვდებით, ახლა ვიზე ვსაუბრობთ, ხო? თქვენ თვითონ მიხვდებით. ვისი მამაკაციც არის აი ასეთი. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. როგორ ხედავს ორაკული თქვენს სასიყვარულო ურთიერთობას? ძალიან მარტივად. როგორ ხედავს ორაკული თქვენს სასიყვარულო ურთიერთობას კონკრეტულ პიროვნებასთან? აი ასე დაინახა. პერსპექტივა არის და ბედნიერების პერსპექტივა არის, გესმით? ესე იგი, საკმაოდ რთული ურთიერთობაა, მაგრამ არა კონფლიქტური. რთული, ну, рамхრი, პიროვნება ჩანს რთული ხასიათების. თქვენ შეგიძლიათ ეს პიროვნება წამოიყვანოთ თქვენს პოზიტიურ პალასაზე. შეგიძლიათ. იმიტომ რომ თქვენ ხართ პოზიტიური, თქვენ უნდა აჯობოთ ენერგეტიკით თქვენი ხასიათი, თქვენი პოზიტიური, აი ენერგოვიბრაციული სიხშირეებით თქვენ უნდა აჯობოთ მას. და იცით რა არის? ორი ერთად რო იქნებით ხშირად, ხო? მისი ბიოველი განეკურნება. გავა მისგან აი ეს ნეგატიური აზრები, თქვენი ბიოველი მისას გაასუფთავებს, გესმით? ორი ადამიანის აი ეს ბიოველი, როცა შეყვარებულები დიდხანს არიან ერთად, თუნდაც ერთი წელი, თუნდაც ერთი თვე, უკვე ხდება ენერგიების გაცვლა, გამოცვლა. და თქვენ უნდა იმძლავროთ იმისათვის, რომ ეს ადამიანი გადარჩეს და რომ დარჩეს ბერბიჭი, გესმით? სიცოცხლის ბოლომდე. აი რაღაცა ესე. თქვენზეა დამოკიდებული მისი გადარჩენა. მაგრამ მოიგებთ, საბოლოოდ მინდა გითხრათ, რომ მოიგებთ, თქვენ შეგრჩებათ კარგი მეუღლე. კარგი მეუღლე შეგრჩებათ, ჩემო კარგო. სად იყო ის?
აქ იყო კიდევ კაროლის აი ესეც ხო ამოვიდა თქვენთან მიმართებაში, ნახეთ, ეს დაოჯახებასთან დაკავშირებით ათიანი მონეტები. ესეც ამოვიდა თქვენთან მიმართებაში, დაოჯახება და ბუდის შექმნა, ოჯახის შექმნა. და კიდევ ეხლავე აი ეს პიროვნება. პიროვნება ძლიერი სქესის მამაკაცი, რომელიც თქვენკენ იყურება. იცით, ქვეცნობიერად ეს პიროვნება ვერ გეუბნებათ, ვერ გამოთქვათ, მაგრამ მას სჭირდება შველა. მასში დიდი დოზით არის ახაც სიცივე ხასიათით, ცივია, მაგრამ ძალიან კეთილი. და თქვენ გაძლებინებთ ეს მისი ეს სიკეთე. მის მასში ხედავთ მხოლოდ აი ამ სიკეთეს, აი ამ პლიუს, აი ამ დადებით თვისებას ხედავთ. იმდენად ძლიერია და იმდენად მნიშვნელოვანი ეს თვისება მისი თქვენთან მიმართებაში, რომ თქვენ ზათხარტ აიტანოთ მისი ეს ხასიათები. მაგრამ ჩემო კარგო, იცით რა არის, ყველაფერი კარგად იქნება. გამოსწორდება ეს ყველაფერი და ეს კაცი გახალისდება ოჯახით, ბედნიერებით, ბავშვების სიმრავლით. ამას შეხედეთ რა არკანები ამოვიდა, შეხედეთ. ფინანსურადაც გიმართლებთ. გამრავლება ჩანს, ბედნიერება ჩანს. ეს სულ მინდა რომ ვუყურო ამ ინფორმაციას და ვიმეორო და ვიმეორო. მოკლედ ასეთ ინფორმაცია წამოვიდა თქვენთვის ორაკულიდან. გამოხატეთ თქვენი მადლიერება. გაცვალეთ ორაკულთან ამ ინფორმაციის სანაცვლოდ. ორაკულის ინფორმაცია და თქვენი დალაიქება. გაცვალეთ ერთმანეთთან. და ეს დალაიქება ჩემთვისაც რა თქმა უნდა აუცილებელია, როგორც სამოტივაციოდ, რომ ასეთ დღეში რამდენჯერმე თქვენთვის გავშალო საჯაროდ ტარო, ხან ორაკული, ხან ტრიული ტარო, ხან ოშოძენ ტარო, თქვენთვის. გაწვდით ინფორმაციას, ამ ინფორმაციით თქვენ ხართ შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც წერია ვიდეოს ქვემოთაც, შეგიძლიათ ნახოთ და მეც შეგახსენებთ. 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავეს შეკითხებზე. თქვენ მიიღებთ უშუალოდ მონაწილეობას ტაროსთან, აი პირდაპირ დაუსვავთ შეკითხებს და ეტყვით აი ამაზე მომეცი ინფორმაცია. გაიშლება ტარო და თქვენ გეცოდინებათ იმ კონკრეტულ შეკითხვაზე და იმ კონკრეტულ თემაზე ინფორმაცია. ასე მუშაობს პერსონალურად ტარო. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.